მეგობრებო, მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა კიდე ერთხელ ჩავწერო ეს ვიდეო, წინაზე ჩავწერე. გითხარით რომ გავხსენით ესეთი ფონდი. ჩვენ გვაქვს ორი მაღაზია თბილისში, სამტრედიის ქუჩა ნომერი 16 და ნომერი 18. მამაკაცების და ქალბატონების მაღაზია. და ვთქვი ესეთი რაღაცა. ყოველ კვირა დღეს, ერთი დღე, ეს იქნება კვირა დღე, რაც ჩვენი მაღაზიებიდან საერთოდ გაიყიდება, არა მარტო მოგებაზეა საუბარი, მთლიანად, აი გავყიდეთ 5000 ლარს ვივაჭრეთ, ყველაფერი ეს თანხა გადაირიცხება ბავშვებისთვის, დიუშენის დაავადებული, რომლებიც არიან ბავშვები, მაგ თანხას ჩვენ ვაგროვებთ და ყოველ კვირა დღეს რაც გაიყიდება ორივე მაღაზიიდან, მთლიანი თანხა გადაერიცხება ჩვენს ბავშვებს, იმიტომ რომ ჩვენ გული შეგვტკივა ამ ბავშვებისთვის და გვინდა რაღაცით დავეხმაროთ. თქვენ რითი შეგიძლიათ დაგვეხმაროთ? ერთადერთი, არავინ არავის არ აძალებს რომ გინდა თუ არ მოდი კვირა დღეს დაიყიდეთ ხო, მაგრამ ვისაც ყიდვა უნდა მაგალითად პარასკევს ან შაბათს, ისე დაამთხვიეთ, რომ კვირა დღესაც მობრძანდეთ და შეიძინოთ. ვინც არ არის ჩვენი მომხმარებელი და უბრალოდ ჩვენი გამომწერია, ძალიან დიდი თხოვნა იქნება, უბრალოდ გააზიარეთ ეს ვიდეო, რომ ძალიან ბევრმა ხალხმა ნახოს და რითაც შეგვეძლება დავეხმაროთ ჩვენს ბავშვებს. ასე რომ მადლობა ყველას და გისურვებთ წარმატებას.